ზუგდიდის მუნიციპალიტეტის განმუხურის ადმინისტრაციულ ერთეულში მდებარე აკვაპარკ ანაკლიაში საზაფხულო სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. განახლებულ აკვაპარკ სამეგრელო-ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე, მალხაზ, თორია და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერი, გიორგი, შენგელია სტუმრობდნენ. სეზონის გახსნასთან დაკავშირებით სტუმრებს მთელი დღის განმავლობაში უფასოდ შეეძლოთ აკვაპარკით სარგებლობა. აკვაპარკ ანაკლიაში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ყველა რეკომენდაცია გათვალისწინებულია. გათვალისწინებულია თერმოსკრინინგი და სივრცე არის შეზღუდული. ერთდროულად აღნიშნულ სივრცეში შეიძლება შევიდეს 200 მოქალაქე. ყველას მოგიწოდებთ, რომ იმოგზაუროთ ჩვენს რეგიონში, სამეგრელო-ზემო სვანეთში, რათა დაისვენოთ და გაერთოთ.